დაგვიყვროს, რა ვქნათ, რა უყოთ. აქამდე რუსეთთან ვიყავით, უფრო კარგი ურთიერთობა გვქონდა და რაღაც უნდა იყოს ხელფასები დიდი. გინდა პენსიონერებისთვის 20 ლარი მომატება, ეს არის? ეს არის ისა რა ქვია, რა არის 20 ლარი? 20 ლარი არის ელემენტარულად 20 თეთრი, მეტი არაფერი არ არის. ხო და ამიტომ არის, არ ვიცი, ეხლა მაინცდამაინც ამ მთავრობის უმადური არა ვარ, რაც მთავარია მშვიდობა ქვეყანაზე რაღაცა, მაგრამ ნუ სხვანაირი გზა მაინც უნდა მონახოს. თუ ჩვენი მთავრობა არ გააბრაზებს რუსეთის მთავრობას, მაშინ დაგვინდობს. გაბრაზება რას ნიშნავს, იცი? ჩვენ ვერ შევეკამათებთ, ამ რუსეთს ვერაფერს ვერ ვუზავთ. რა დაგვიყვროს, რა ვქნათ, რა უყოთ. აქამდე რუსეთთან ვიყავით, უფრო კარგი ურთიერთობა გვქონდა და რაღაც. კი, ეს სულ ყველაფერი, მაგრამ ჩემი სოფელი ოკუპირებულია. ბოლო დგას რუსები. ჩემი სადაც მე ვცხოვრობ, 3 კილომეტრია რუსებიდან. ჩემი სოფელი თვითონ ოკუპირებულია. რა გავაკეთოთ?